Coronavirus-ის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით საქართველოს მთავრობის შესაბამისი რეკომენდაციის გათვალისწინებით მუშაობის დისტანციური რეჟიმზე გადადის გორის მუნიციპალიტეტის საკრებულო. ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობით ორგანოში დღეიდან მხოლოდ 3 თანამშრომელი იმუშავებს, დანარჩენებს კი დროებით სახლში გაუშვებენ. Სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია გუშინ გამოაცხადა პანდემია. ამის შესაბამისად მთავრობამ მიიღო რეკომენდაციები, ამ რეკომენდაციების შესაბამისად საკრებულოს აპარატი გადავა მუშაობის ონლაინ რეჟიმზე. ძირითადად ვიქნები მე აქ აპარატის ხელმძღვანელი და კიდევ 3 თანამშრომელი, რომლებიც ძირითადად ორგანიზებას გაუწევენ საკითხების მომზადებას, მოგეხსენება თვალე საკრებულოს ხდომა გვაქვს და ამას თავისი ორგანიზაციული საკითხების მოგვარება სჭირდება. იქ რეგისტრაცია არის და შემდეგ დაფიქსირება გამოთქმული შენიშვნების და შემდეგ ოქმის შედგენისათვის. და დანარჩენი თანამშრომლები გაუშვით სახლში.